თუ გინდა მთელი წელი გქონდეს სასწაული ბარაქა, არნახული და ენით რომ არის თითქმის მართლაც ისეთი, გაიკეთე წმენდის ან ბარაქის რიტუალი აპრილის ამ რიცხვებში. 5 აპრილი, 7 აპრილი და 9 აპრილი. ეს არის სამი მაგიური დღე, ყველაზე მაგიური დღე, რომელ დღესაც თავად ყველა მაგი იკეთებს წმენდას და ფინანსების რიტუალს. ამას თქვენ არავინ არ გეტყვით, მაგრამ მსოფლიოში ყველა ადამიანი, ვისაც სურს ჯანმრთელობა, ვიმეორებ ჯანმრთელობა, წინსვლა, წარმატება და დიდი შემოსავალი, განსაკუთრებით იკეთებენ ამ პერიოდში. გაგიჩნდებათ შეკითხვა რატომ? იმიტომ, რომ ასე თუ ისე ფარისეველი მორწმუნეები ცდილობენ ამ დროს განსაკუთრებულად მშვიდად და წყნარად იყვნენ. ნუ, ხალხს აჩვენებენ თავს, ესე ვთქვათ, ზოგი კი, ზოგი არა. ამიტომ აურა ამ დროს დედამიწაზე ყველაზე ძლიერი და წმინდა. ამიტომ რაც კი რაიმე სურვილი, ჩანაფიქრი გაქვთ, ყველაფერი აგიხდებათ. ამიტომ მე პირადად ჩემი გადმოსახედიდან, მე რასაც გავაკეთებ, ეს არის წმენდის რიტუალი და ბარაქის რიტუალი. შეგიძლიათ გაიკეთოთ ამულეტებიც ნებისმიერი. ნუ, რა თქმა უნდა, მიბმას და სხვა რიტუალებსაც მე ვაკეთებ, რა თქმა უნდა, მე არ ვჩერდები, მე სულ მუშაობ, მაგრამ ამ ორს განსაკუთრებით გირჩევთ. ჩაეწერეთ გელით კონსულტაციაზე. თუ გინდათ რომ შეცვალოთ მართლაც და თქვენი ცხოვრება და ძალიან, ძალიან მალე გამოიყენეთ ეს სამი დღე.